კოლეგებო, მოგესალმებით. კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს ნომა. განსახილველ საკითხებში გვაქვს ზოგადი განათლების შესახებ კანონის პირველი მოსმენით, ადამიანის სისხლისა და მის კომპონენტების ხარისხის პირველი მოსმენით, საქართველოს ტერიტორიაზე ნავთობის ტრანსპორტირება პირველი მოსმენით, საგადასახადო კოდექსში ცვლილება პირველი მოსმენით, ოფიციალური სტატისტიკის შესახებ კანონის ცვლილება პირველი მოსმენით. ეს დაჩქარებული კანონპროექტი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის ცვლილება პირველი მოსმენით, დაზვერვის სააგენტოს შესახებ კანონის ცვლილება პირველი მოსმენით, პროდუქტის უსაფრთხოების და თავისუფალი მოქცევის კოდექსის ცვლილება მესამე მოსმენით, შემდეგ 21 საკითხი დამატებული გახლავთ სააქციო საზოგადოება საქართველოს განვითარების ფონდის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით, უბრალოდ ძალად დაკარგულად გამოცხადება, ფაქტორინგის შესახებ კანონის პროექტის პაკეტი მესამე მოსმენით, 53 საკითხად ნარკოტიკული საშუალებების, ფსიქოტროპული ნივთიერებების კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, 56 საკითხად გვაქვს სახელმწიფო კომპენსაცია სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიის შესახებ კანონის ცვლილება პირველი მოსმენით, 57 ასევე კომპენსაცია სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიების კანონის ცვლილების პაკეტი პირველი მოსმენით, 53 საკითხი პარლამენტის დადგენილის პროექტი საქართველოს და აზიის განვითარების ბანკს შორის შეთანხმების ცვლილების რატიფიცირება და 54 საკითხი ასევე დადგენილების პროექტი საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის შეთანხმების ცვლილების რატიფიცირება. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, გვაქვს ალტერნატიული წინადადება ფრაქცია საქართველოსთვის საგადასახადო კოდექსში ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც მეორე მოსმენაზე იქნება. სხვა საკითხები თუ არ არის, გადავინაცვლოთ ცნობათა დარბაზში.